ერთ კვირაში პურისფასმა ორჯერ მოიმატა. ეგრეთ წოდებული ლავაში 60 თეთრის ნაცვლად 70 თეთრი გახდა. დღეს კი საცხობში მისულ მოქალაქეებს პური 80 თეთრი დახვდათ. გამყიდველები ამპობენ მიზეზი ფქვილზე გაზრდილი ფასია. იმისთვის რომ პურზე წონა შეენარჩუნებინათ ფასის მატება არჩიეს. ხოლო იმ საცხობებში სადაც პური ჯერ ისევ 70 თეთრია არ გამორიცხავენ რომ უახლოეს დღეებში ფას ისინიც მოუმატებენ. Ну, რამდენი ხანია რაც 80 თეთრი გახდა ამის თქმა უნდა. Რამდენი ხანია რაც 80 თეთრი გახდა. Თავიდან დაუშვა შეცდომა, რომ დააკეთებინა. მაშინ საერთოდ უნდა ყველა წისქვილს და ყველა მომხმარებელს უნდა მისცე 0.13 ლარში, რასაც აძლევენ. Ანუ სუბსიდირება უნდა მოახდინონ ამას ამბობ. ხო, მოახდინონ, რატო არ ახდინე? რატო არ 65 ლარი არ ახდინე? 65 ლარი. აი ადგილზე მიბძანდი წისქვილში 64 ლარია. ტრანსპორტირებაც 1 ლარი. ჯერჯერობით შენარჩუნებულია, ხო, და როდიდან მოიმატებს არ ვიცით. ხალხს ძალიან გაუჭირდათ და ორტომარასაც ხობდა ხოლმე ცხოველი და ცოტა გჩება ხანა. უჭირთ უკვე ხალხს. კი. უჭირთ უკვე ხალხს. ალბათ აქაც მოიმატებს, არ ვიცით ჯერ არ უდიდა. სამოდებში გადაფილი და მოიმატებს. 5 თეთრით მოიმატა ეგრეთ წოდებულმა ქარხნულმა პურმაც. 5 თეთრით გამძიდა. 50 იყო და 55 გახდა. ყიდული დასამბობ რომ. და ვიარაფერ შეგვერინ. შეგვა და ყიდულობენ. იმ გაჭირება შეგვნენ, ყველაფერმა მოიმატა და პურის 5 თეთრს ვეღა შეგვებოდნენ. ქვილი გამძირებული არის, კი. ძანარი მომატებული ქვილის ფასიცა. ამას უკავშირდება ბუნებრივია პურის ფასი. ალბათა 5 თეთრით მოუმატეს ფქვილი ძამძირი არის. რაც შეეხება ფქვილის ფასს, ტომარა ფქვილმა ბოლო ორ დღეში 2 ლარით მოიმატა.